COVID pandemiis martuiz ședegebi ministri saatis format și sa parlamento tribunii dan jandatuiz ministr mașia pasa. Zura Bazarashul masebe i sa ubra vaccinaciis dabal machoenebel sa da klinikeb și mim dinare și emoț mebaze. Jandatuiz ministr ma sa parlamento gamuslise sa agnișnarom. COVID-is samartaba dorit lis ganma uloba și sa halucipo biuget idan. Erti miliardi lari da iharja. Ramdene de sorat gamu iqenes klinikeb ma tanhebi amas dres shromis inspekcia stavlops. Pandemiis pirvelive dghiadghebidan saministrosa da daavadebata kontrolis eronuli tsentris mier khortsieldeboda samedicino datsasebulebebis khardamjeri monitoringi. Arsebuli kharvezebis gamovlina da rekomendatsiebis mitsodeba kharvezebis gamostorebisatvis. Datsasebulebebs qoveltvis kondat mitsemuli shesadzlebloba da goniuruli vada kharvezebis gamostorebistvis. Gatvalistinebuli iqo aseve pandemiis force majoruli rejimits. Magram akhla stored is droa rodesats sakhemtsipom srulad unda aigos pasukhisgeb და მიიღოს მკიცე გადაწყვეტილებები პაციენტების და სამედიცინო პერსონალის მომავალი დაცულობისთვის. ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი მიზეზი არის ის დაბალი ვაქცინაცია, რაც ჩვენ ქვეყანაში არის. ასევე ეს არის დაკავშირებული COVID-ით გარდაცვალებების ტექნიკურად აღრიცხვის პრობლემასთან. Როცა ზოგიერთ შემთხვევაში ხდებოდა გარდაცვალება, მაგრამ პირველადი მიზეზი COVID-ი არისო, გვაქვს სამწუხაროდ ესეთი შემთხვევები. Imponze rom pirvadebis gamoqenebis mkatsri regulatsia titkmis moixsna da mosakhleobashits gachnda mosazreba. COVID pandemiis dasrulebis shesakheb vaktsinatsiis rekomendatsia kulav dzalashi rcheba. Ramdenad sorad khteba COVID-19-is martva kveqanashi es sakitghi dges gorshi shiapases. Mokhalakheebis erti natsili tvlis rom jandatsvis sistemam zedmitsevnit sorad imushava, rats dges pirbadis gareshe mozraobis sashualeba sazlevt. Mă gândesc că trebuie să-i dau gurate mușalos. Harhit, zogger ari gereptnen, bevri ari gete, da, pirbate, sravici. Dacă ne ha sa medicină, dar și zneli, am mai cehla, coila sa uhsna, da, coila. Televizia și sulic, o gadați mi vita, fiți magalita, cehla, cura trebuie să fie butitki. Rați tavaria, hudas ruda, covidida. Mă gândesc că ravici, agarunda, eu o zgan me orebam. COVID-ის რო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი დაიღუპა და ჯობია რომ ჯანმრთელობა იყოს და კარგად ყოფნა. Მე ავიცერი და booster dose-ს გავიკეთე და არც უდათ არ გავხდარვარ და თუ გადავიტანდი კიდე იოლ ფორმებში. მთელი მსოფლიოში იყო ეს და ყველგან იცრებოდა ხალხი და მარტო საქართველო ხო არ არის ახლა რომ ფაქტია რომ ამაცრამ რაღაცა შედეგი ხო მაინც გამოიღო. Filo, ისინი გვაფრთხილებენ, ჩემნაირ მოხუც ხალხს და გვაფრთხილებენ და მე ვფრთხილობ სახელიდან გარეთ არ გამოვდივარ, ისე იყო COVID-ი. Აი ახლა რომ გამიჭირდა და ექიმთან ვიყავი. Და მაინც პირბადის გარეშე არ დავდივარ, მე დაზღვეული ვიყვე, რაც შემიძლია იმითი. Მედიცინას რა უნდა დავენდურო, ახალგაზრდობა და ხალხი არ იმასაშვრება, არ აფრთხილდება და ნორმალურად, იმიტომ რომ საჭირო იყო და თავდაცულები ვიყავით და ეხა კიდე რა ვიცი და თავისუფლად ვძობ თავს. Რა თქმა უნდა, რეკომენდაციების მიზნით გადავრჩი COVID-ს. Მე მგონი რომ ნორმალურად იმუშავებს, რაც შეეძლო გააკეთეს ამ COVID-ს. Arian iseti mokhalakheebits romlebits fikroben rom jandatsvis saministros bevrad efekturi mushaoba sheezlo. Nirvebi movixsenet, madloba uqars rom movixsenet, magram mainda mains kmaqopili tlat ara, mara ზოგადად ახლა მე მქონდა ორჯერ მოვიხადე და მე მადლობელი ვარ იმ ექიმის რომელიც მარიგებდა როგორ მოხსეულიყავი. Მისასალმებელი იქნებოდა თუ ჩემნაირად ეკნებოდა ყველას, მაგრამ ზოგი ძალიან ძიმეთ იყო და ჯერ ერთი იმდელი ის არისო აი ხალხში რომ აცრილიყო ხალხი. Არისო ეს პროპაგანდა რომელიც უნდა ყოფილიყო. ორჯერ გადავიტანე. ორჯერ ლავარ აცრილი. Და მესამეთ აღარა ვიცე. Ორთავენი ძალიან იოლ ფორმაში გადავიდა. ძალიან იოლ ფორმა. აი ხნოს რომ არ დამეკარგა ვერც მივხვდებოდი რომ ხომდა. Ყოველდღიური ინფიცირების დაბალი მაჩვენებლის გათვალისწინებით ეპიდემიოლოგები უკვე თვლიან რომ პანდემიის დასასრული დაიწყო. ამაში გადამწყვეტი როლი COVID საწინააღმდეგო ვაქცინამ, გაცემული რეკომენდაციების შესრულებამ და მოქალაქეთა დამოკიდებულებამაც ითამაშა.